ესტაფეტა სპორტული ток-шоу საზოგადოებრივ რადიოში ყოველ საღამოს 8:00 საათზე. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-шоу ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. ქართული სპორტი დამოუკიდებლობიდან დღემდე, დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი თემა. წარმოგიდგენ ჩვენი სტუდიის სტუმარს, გაზეთ რელოს მთავარი რედაქტორი ბატონი თენგიზ გაჩეჩილაძე. შემოგვერთით 240-91-92 კითხვა და მოსაზრება რადიო 1.gz-ზე გამოგვიგზავნეთ. თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 10 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. ბატონ თენგიზ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დღეს 9 აპრილია, კიდევ ერთხელ ქეცვიხრით იმ დაღუპულების წინაშე, მას შემდეგ ზუსტად 26 წელი გავიდა, მაგრამ ეს დღე ყოველთვის ასოცირდება რაღაც მომავლის რწმენასთან, დამოუკიდებლობასთან და იმ პერიოდში თამამად შეიძლება ითქვას, რომ ქართული სპორტი იყო ერთ-ერთი პირველი, თუნდაც ოლიმპიური კომიტეტი, თუნდაც ფეხბურთის ფედერაცია, ვინც ეს დამოუკიდებლობის სურვილი დააფიქსირა. თქვენ იყავით ყველა ამ პროცესის თანამონაწილე და კიდევ ერთხელ მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენთან ერთად. მოდით კიდევ ერთხელ გაიხსენეთ, როგორი იყო აი ეს მოვლენები, როდესაც ქართველი ერის ცნობიერებაში ჩნდებოდა დამოუკიდებლობის განცდა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, ქართული სპორტის დამოუკიდებლობის თანამონაწილეობა და არ გადავაჭერებ თუ ვიტყვირობ ეპიცენტრში და ცენტრალებდი იმ პერიოდში, ისაცთვის რომ დრომდა საქმე მოითხოვა ასე. ჩვენ იდეა იმისა, რომ ქართული სპორტი დამოუკიდებელი გამხდარიყო, რა თქმა უნდა, ჩაისახა ეროვნული მოძრაობის აღზევების პერიოდში. და ჩვენ მიზანმიმართულად დავიწყეთ მუშაობა იმისათვის, რომ საქართველოს სპორტსმენებს მისცემოდა საერთაშორისო სპორტულ სარბიელზე, უპირველეს ყოვლისა კი ოლიმპიურ სარბიელზე დამოუკიდებლად გამოსვლის შესაძლებლობა. ეს ადვილი მიღწევადი, რა თქმა უნდა, არ იყო საბჭოთა ხელისუფლების პერიოდში. ვამბობ საბჭოთა ხელისუფლების პერიოდში, იმიტომ რომ ჩვენ 1999 წელს დავიწყეთ საქართველოს ზრუნვა საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის შექმნისათვის. სხვათაშორის თანამოაზრენი ბევრი ვერ გამოჩნდნენ, ჯერ კიდევ შიშის სინდრომი იყო გამეფებული, მაგრამ აღმოჩნდა საკმაო რაოდენობის ადამიანები და მათ შორის ფედერაციებიც, რომლებიც მხარში დაგვიდგნენ და დავიწყეთ მუშაობა. მუშაობა დავიწყეთ ჩემს რედაქციაში, ლელოს რედაქციაში, ჩემს კაბინეტში. ვიკრიბებოდით, ვატარებდით ცდომებს და ასე ნაბიჯ-ნაბიჯ მივიწევდით წინ, ვიდრე 99 წლის 6 ოქტომბერს არ ჩავატარეთ დამფუძნებელი ყრილობა. ეს არ იყო საქართველოს სპორტის დამოუკიდებლობა, მეორე ნამდვილად არ იყო ადვილი მისაღწევი და ჩვენ ერთავად ალბათ ეს ხაზგასასმელია ის, რომ ქართული სპორტისათვის თავისუფლება საქართველოს დამოუკიდებლობას არ მოუტანია, პირიქით ქართული სპორტის დამოუკიდებლობისათვის ბრძოლამ ხელი შეუწყო საქართველოს და სტიმული მისცა საქართველოს დამოუკიდებლობას. ეს რა თქმა უნდა ფაქტია და ამას ვერავინ ვერ გაექცევა. ბატონ თენგიზ, თუ ყავდათ იგივე მოწინააღმდეგეები, იმიტომ რომ ალბათ ყველასთვის ცნობილი იყო, რომ თქვენთან იკრიბებოდნენ გაზეთ რელოს რედაქციაში და თუ იყო თქვათ იგივე დირექტივები, რომ ან შეგეჩერებინათ, ან რაღაც მსგავსი შენიშვნები თუ მოდიოდა თქვენამდე? რა იყო ისეთ, მერე და მერე მე მივხვდი, რომ ეს ყველაფერი,
ეს ყველაფერი გარკვეულ წილად ეტყობა ზემოდანაც მოდიოდა რომ დაშვებული იყო რაღაც რაღაცები იგივე ეროვნული მოძრაობის ასე ფართოდ გაშლა და ეს ყველაფერი ეს საიღაცადან იმართებოდა აბსოლუტურად ფარულად და იმის შიშით რომ ვიღაცა რაღაც ხიფაც არ გადაყროდა ის კი არა პირველი ხდომა რო ჩავატარეთ ვერავინ ვერ დავითანხმე ოქროზე ხელი მოეწერა ასეთი სიტუაცია იყო. მე რა ერთმა თანამშრომლებმა მე მოვაწერო, მაგრამ სამი დღის შემდეგ რომ მოუთხოვე მოიტანე ოქმი და მოიტანა ხელმოუწერელი. რა იყო მეთქი, ნუ შეიშმუშნა, ეთყობა თანამშრომლებმა უთხრეს, რა საკეთებ, რა ზიაწერს ხელს, თავს ხიფათში იგდებ და ასე შემდეგ. ხო, ნუ დირექტივა, პირდაპირი დირექტივა რომ შეეშვით ამ საქმეს არ ყოფილა, თუმცა მეშინოდა, სიმართლე რომ გითხრათ რა. მეშინოდა, მაგრამ მზად ვიყავი რომ ნუ რაც უნდა მომხდარიყო, ბოლო-ბოლო გამიშვებდნენ სამსახურიდან, პარტიიდან გამრიცხავდნენ ალბათ, არ ვიცი რა იქნებოდა. და ამის გამოძახილი მე გავიგე მხოლოდ დაახლოებით 18 წლის შემდეგ. ძალიან სარწმუნო წყაროდა, როცა თურმე მოსკოვში გაიგოს, რომ საქართველოში იქნება ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი და უნდა საბჭოთა სპორტული მოძრაობიდან გამოყოფა საქართველოს. სპორტკომიტეტის თავმჯდომარე საკავშირო გრამოვი და იდეოლოგიის ცეკას მდივანი შესულან გარბაჩოვთან და უთქვიათ, რომ ასე უნდათ საქართველოში ასეთ ნაბიჯს დგავენო. ხო და იმას შეუხედავს და უთქვია რომ ძალიან ხშორტუ რაზმირიტეს სამიო. აი ხედავთ როგორი იყო დამოკიდებულება და ესე იგი ამის შემდეგ ისინი თვითონ უნდა გაერკვიათ ყველაფერი და ამის შემდეგ იყო რომ სამ დღეში თბილისში ჩამოვიდა გრამოვი და გვეხოცებოდა რომ არიხა როგორმე შევთანხმდეთ რომ ოლიმპიურ თამაშებში მიიღოთ მონაწილეობა ბარსელონაში 92 წელს. Ну, ჩვენ უთხარეთ ეს ჩვენთვის ცოტა არ იყოს, ცოტა მიუღებელი იყო. ჩვენ უკვე გეზი კონდა აღებული თითქოს მოახერხებდით 92 წელს უკვე დამოუკიდებლად გამოსვლას ბარსელონაში. მაგრამ მოვლენები ისე განვითარდა, რომ ჩვენი დამოუკიდებლობის აღიარება მოხდა გვიან ქვეყნის და ვიდრე ქვეყნის დამოუკიდებლობის აღიარება არ მოხდებოდა, მანამდე ჩვენ ოლიმპიურ თამაშებში არავინ არ დაგვიშვებოდა თამაშებზე, არ დაგვიშვებოდა და ეს მე დამიდასტურა 91 წელს მსოფლიო ჟურნალისტთა სათხილამურო შეჯიბრებაში მიყოფებოდი შვეიცარიაში, კრასმონტანაში და იქიდან რაღი შვეიცარიაში ვიყავი, იქიდან შევეხმიანე პრეზიდენტის სამარანჩის ოფისს და ვთხოვე რომ თუ შეიძლება და ჩავიდოდი და შევხვდებოდი ამ საქმესთან დაკავშირებით. მე უკვე მაშინ ოლიმპიური კომიტეტის ვიცე-პრეზიდენტი ვიყავი, უკვე ჩამოყალიბებული ჰქონდა ორგანიზაცია და იქიდან მიპასუხეს, კარგითო დაგირეკავთო და ერთ საათში დამირეკავს და მიპასუხეს რომ ბატონი სამარანჩში თვითონ ჩამოდის მან ჟურნალისტებთან შესახვედრად და ის აუცილებლად შევხვდება თქვენ. ჩამოვიდა და მე დამიძახა და შევხვდი სხვათა შორის და მელაპარაკა, მე თავის ფოტოგრაფსაც დაუძახა და სურათის გადავიღეთ ერთად და მითხრა რომ ნუ აჩქარდებით, ყველაფერი კარგად იქნება. ახლა ნუ გაამწოვებთ საკეთს, სულ ერთია ამ ოლიმპიურ თამაშებში თქვენ არავინ არ დაგიშვებთ და ჩვენ ამას ვერ შევძლებთ, ვიდრე გაერო არ გაღიარებთ თქვენ დამოუკიდებელ ქვეყნად და ამიტომ ძალიან გთხოვთ რომ ცოტა მოთოკეთ თქვენი ემოციები და ნაბიჯ ყველაფერი იქნება და ისე კი მოგვილოცა რომ ჩვენ შევქმნით ოლიმპიური კომიტეტი ეს თქვენი ისტორიისთვის თქვენი ქართული სპორტის ისტორიისთვის წინ გადადგმული ნაბიჯია უკითხავ და მე კარგად ვიცნობ ქართული სპორტის ქართული ოლიმპიური მოძრაობის ქართული ოლიმპიელების წარმატებებს მითხრა და აი მომავალში კიდევ მეტ წარმატებებს გისურვებთ. Ну, ასე დავშურეთ და მართლაც 92 წელს ჩვენ გამოვიდეთ გაერთიანებულ გუნდში, მაგრამ გაერთიანებული გუნდი ესეც ჩვენი მოთხოვნით იყო, ჩვენი უკრაინელების და მოლდოველების მოთხოვნით იყო, რომ სხვა რესპუბლიკები არიყვნენ, თქვათ, აი ამ გაერთიანებული გუნდის მომხრეები? არა, არიყვნენ. არავინ არ გამოგეხმაურა ამ დასახელებულის გარდა. და ჩვენ, ესე იგი, ამავე დროს მოვითხოვეთ კატეგორიულად, რომ ჩვენი სპორტსმენები გამოვიდოდნენ აღლუმზე თავის დროშით. კი ბატონო, გაერთიანებულ თავის დროშით და გამარჯვების შემთხვევაში უნდა აღღერებულიყო საქართველოს ჰიმნი. Ну, ამაზე კარგახან წავიდა პჭობა და შემდეგ მივიღეთ თანხმობა. ასე რომ ეს ჩვენი წამოწყებული იყო ეს ყველაფერი რაც მოხდა მაშინ ბარსელონაში.
Ну, ეს ჩვენ მეტი გამოსავალი არ იყო, გარკვეულ წილად ჩვენ წინადადგმულნა ბიჯად ჩავთვალეთ, მაგრამ ეხლა თანხმობა იყო საქართველოს ხელმძღვანელობიდან, რომ ჩვენ წავიდოდით ოლიმპიადაზე აი ამ როგორც გაერთიანებულ გუნდში. და იძულებული გავხდით მისულიყავით პრეზიდენტთან ბატონ ზვიად გამსახურდიასთან. ზვიად გამსახურდია მითხრა, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა გამოხვიდეთ რუსებთან ერთად. ახლა რუსებთან ერთად ვერ გამოხვალთ, სარკე ჩვენ არავინ არ გვიშვებს და შო, ესე იგი ჩაიშალა ჩვენ ეს მონაწილეობა, ასე გამოდიოდა. ის იყო, უნდა გამოსულიყავით, რომ მის კაბინეტიდან და მეუთხარ მე სხვადასხვა ვიცნობდი ბატონ მერაბ კოსტავასგან, მე მის ეზოში მუშაობდი მართვაში თავის დროზე, ზვიად ზიქხირად მოდიოდა და ვიცნობდი და მეუთხარ ბატონ ზვიად მეთქე, თქვენ კარგად მოგეხსენებათ საქართველოს ოლიმპიური მოძრობის ისტორია მეთქი და ჩვენი ოლიმპიელების წარმატებების შესახებ მეთქი და მე მეთქი ძალიან არ მინდა მეთქი აი გეუბნებით ალბათ ძალიან არ მინდა მეთქი რომ საქართველო თქვენი პრეზიდენტობის დროს მოწყდეს ოლიმპიურ მოძრაობას თქვენა ჩვენ თუ არ წავართ ეს იმას ნიშნავს რომ ჩვენ მივიღებთ სანქციას შემდეგ დამოუკიდებლობას რომ მივიღებთ ოფიციალურად არა იქ აღარ დაგვიშვებენ ჩვენ გარკვეული მაშინ იყო ასე ლაპარაკი რომ ალბათ 8 წელიწადი ამ 8 წელიწადში თაობებს შორის კავშირი გაწყდება ტრადიციები რაღაცა გაფერქთალდება ეს ყველაფერი და დაიღუპება ქართული სპორტი რომ мотиваცია აღარ ექნება და ახალგაზრდებს იმისათვის რომ აი მოემზადონ ოლიმპიურ თამაშებზე რომ მე რა ისე აგერ არ დაუფასდა ხალხს და ჩვენ მინდა გვიფასებს შეიძლება ჩვენ დროსაც ასე მოხდეს და ძალიან ცუდი იქნება მეთქი და აბა რა თავაზობთ? მე ვუთხარი აი მას თავაზობთ მეთქი კიდე გავიმეორებ, რომ ჩვენი დროში დგამოვალთ. ჩვენი ჰიმნი აჟღერდება. იქ და ამა შემოხედა. კაი, თუ ეგრეო, კიო, კარგი. წადით, თაკ-თაკ. და ასე, ნუ ამ ასე გამოვედით ჩვენ ჩვენ ოლიმპიადაზე, გაერთიანებულ გუნდში და სხვათაშორის საკმაოდ წარმატებითაც. მაგრამ იმის შემდეგ როცა უკვე დამოუკიდებლობა მოიპოვა საქართველო, რა, ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი საამაყო მიღწევა იყო. და ამაზე ჩვენი თაობები ოცნებობდნენ და ჩვენი წინაპრების ოცნება იყო. საქართველოში რით საქართველო ყველაფერი დაინგრა და მათ შორის დაინგრა სისტემაც სპორტიც რა თქმა უნდა და ჩვენ აი ვერაფრით ახლით და უკეთესით თუნდაც თანასწორი რაღაცით ვერ ჩავანაცვლეთ ვერაფრით ვერ ჩავანაცვლეთ ჩვენ პირიქით დავანგრიოთ ყველაფერი გავუქმდა სპორტული სკოლები ბავშვებში ფიზკულტურის გაკვეთილები თითქმის აღარ ტარდებოდა იმ პერიოდიდან დაიწყო ეს და დღემდე გრძელდება კლასგარეშე მუშაობა უკვე აღარ იყო ეს მასობრიობა ანუ აღარ იყო პროპაგანდაც ბატონ თენგი პროპაგანდაც აღარ იყო ხელსაყრელი პირობები მაღალი სპორტული ოსტატობისათვის და დიდი სპორტსმენების დაოსტატებისთვის და გახსოვთ თქვენ რომ როცა დარბაზში შუქი არ იყო და განათება არ იყო ბევრი ახლა გვარებს არ დავასახელებ ბევრი უცხოეთში წავიდა გაიქცა რომ თავის სპორტული კარიერა გაეგრძელებინა არავინ არ ამტკურებს მაგას და ვერც გამომთვლელი აბარა ეკნა ცხოვრებაში ერთხელ უდგება ეს პერიოდი ახალგაზრდების პერიოდი და ერთხელ უნდა მიაღწიოს იმ წარმატებას ხო მე ახლა როდის საქართველოს ში შუქი დაბრუნდებოდა და როდის დარბაზები გათფებოდა იმას უდალებოდა იმის დრო წავიდოდა უკვე ხო ხო და აი ეს იყო ეს ძალიან ცუდი შედეგი მივიღეთ ჩვენ აკადემ გამომდინარე რომ ყველაფერი დავანგრიეთ ალბათ ასე თუ ის სპორტმა კიდევ როგორღაც შეინარჩუნა კიდევ შეინარჩუნა როგორღაც კიდე თავი იმიტომ რომ ეს სტრაფა არის ახალგაზრდების სპორტისკენ ეს ჩვენში გენში ზის ჩვენში და ყოველგვარ სიზნელებს ბევრგან უმკლავდებოდნენ ახალგაზრდები მწვრთნელები ზოგჯერ უხერხასოდ მუშაობდნენ და მაინც მაგრამ ჩვენ მთელი სამი ოლიმპიადა დაგვჭირდა იმისათვის რომ პირველი ოლიმპიური ჩემპიონი გამხდარიყო ქართველი დამოუკიდებელი საქართველოს პირველი ოლიმპიური ჩემპიონი ეს იყო 2004 წელს ათენში იცი ზურაბ ზვიადაური ახლა დღევანდელ პირობებშიც სამწუხაროდ აი უკვე რამდენი ხანი გავიდა ხო ოლიმპიურმა კომიტეტმა უკვე არსებობის 25 წელიწადის თავი ზეიმა
ამდენი დრო გავიდა და ჩვენთან ჯერ კიდევ არ არის გამართული სისტემა, აი სპორტის, ის რომ აი მწყობრი სისტემა, რასაც ქვია, რომ ფიზიკური აღზრდა დაიწყოს საბავშვო დაწესებულებებიდან, საბავშვო ბაღებიდან იყო ხოლმე საერთოდ ასე და მოდიოდა უმაღლეს სასწავლებლების ჩათვლით, ყველა ეტაპზე ექცეოდა ყურადღება და ამ დროს ვლინდებოდა ნიჭიერი ბავშვებიც, რომლებსაც სპორტში აძლევდნენ რეკომენდაციას, ფიზიკური აღზრდის მასწავლებლები ხედავდნენ, რომ ამ ბავშვს აქვს მონაცემები ზეოსნობაში, ფრენბურთში, კალათბურთში თუ ფეხბურთში და უნდა წადეშვილოს სექციაში. ამ დროს სპორტსკოლაში სპორტსკოლები იყო, მუშაობდა, რა თქმა უნდა უფასო იყო იქ მეცადინეობა და სწავლა, ყველაფერი დღეისგან განსხვავებით, როცა მეტწილად, ეხლა კიდე ცოტა გამოსულა მდგომარეობა, მაგრამ ბევრგან ისევ არის ფასიანია ისევ სპორტულ სექციებში მეცადინეობა. და შემდეგ, ნუ ეხლა ეს რას გვაძლევს, ეს უყურადღებობა და ეს გულგრილობა რას გვაძლევს? ჯერასერთი უნდა ვთქვა, რომ ისევე როგორც ანბანს სწავლობს ბავშვი სკოლის მერხიდან, ისევე სპორტის ანბანი იწყება სკოლიდან. იქ სკოლაში უნდა შეითვისოს ეს ბავშვმა. ახლანდელი აი არის ბოლო მონაცემები, არის მოსწავლეთა 78% ხერხემალგამრუდებულია საქართველოს, ეს კატასტროფაა. აღარ ვლაპარაკობ სხვა დაავადებებზე. აგერ დიდი ხანი არა, რამდენიმე დღის წინ წალენჯიხაში ბავშვი ფეხბურთს თამაშობდა და მოედანზე უცებ გარდაიცვალა. აღმოჩნდა, რომ თურმე იმ ბავშვს გულის მანკე ჰქონია და ადრე და არ შეიძლებოდა ამ ბავშვს თამაში ფეხბურთის. მაგრამ წინა თუ არა სპორტსკოლებში თავისთავად, მაგრამ ზოგა საგრანთო სკოლებშიც, როგორცა საშუალო სკოლებს როზახდეთ, არა საშუალო სკოლებშიც წელიწადში ორჯერ სამედიცინო შემოწმება მიდიოდა. და აქედან ერთ-ერთი იყო ღრმა სამედიცინო შემოწმება, როცა ბავშვს ეუბნებოდნენ, შენ შვილო, დადი ხარ სპორტზე? კი, ვთქვათ, დავდი, რომ რასახო ამაზე, არ შეიძლება შენი ფეხბურთზე სიარული ეტყოდნენ, შენ უნდა იარო ცურვაზე, შენი ჯანმრთელობა თუ გინდა რომ წესრიგში იყოს. და ასე ურჩებდნენ ექიმები, რომ ან ეუბნებოდნენ, შენ საერთოდ არ გინდა სპორტი, შენ გინდა გამაჯანსაღებელი ფიზკულტურა. და სკოლებში იყო ხოლმე ადრე გამაჯანსაღებელი ჯგუფები. ბავშვები, რომლებიც ვერ სპორტსკოლაში დადიოდნენ, ზოგს ფიზკულტურის გაკვეთილზე დატვირთვის უფლებასაც კი არ აძლევდა ექიმები, აი იმათვის იყო სპეციალური სამედიცინო ჯგუფები შექმნილი სკოლაში და ამეცადინებდნენ. ამით იმის თქმა მინდა, რომ არ შეიძლება ასე ყველაფრის მიშვება ესეთ დიდინებაზე. იცით, არის ასევე ბოლო მონაცემები, რომ საქართველოს სიკვდილიანობით მსოფლიოში ერთ-ერთ ბოლო ადგილზეა. ხო, ესეც იმას ნიშნავს, რომ ფიზიკური ჯანმრთელობა აღარ არის იმ დონეზე, რომელიც იყო ადამიანების. და როცა ადამიანი ფიზიკურად სუსტია, შემდეგ თავს იჩენს ყველანაირი დაავადება, რა თქმა უნდა. ბატონ თენგის, ჩვენ ამ პრობლემების შესახებ გადაცემის მსვლელობისას კვლავ ვისაუბრებთ, მაგრამ მინდა გაიხსენოთ იგივე ბარსელონას ოლიმპიური თამაშები. აი ეს განცდა, როდესაც პირველად ჩვენს ისტორიაში აჟღერდა ქართული ჰიმნი. Ну, ეს იყო, რა თქმა უნდა, ახლა მე სხვის მაგებს სხვის განსდას ვერ ვიტყვი, მაგრამ ჩემში და ჩემზირული ვინც იყო, ეს რა თქმა უნდა იყო უდიდესი ბედნიერება, თუმცა ის ჰიმნის კი საბჭოთა საქართველოსი იყო. მაგრამ მაინც რომ უკრავდნენ არა საბჭოთა კავშირის ჰიმნს, არამედ ჟღერდა საქართველოს ჰიმნი. ეს რა თქმა უნდა დიდი განცდა იყო, მაგრამ უფრო ჩვენთვის სასიამოვნო ის იყო, რომ უკვე დარწმუნებული ვიყავით, უკვე გადაწყვეტილი იყო, რომ მომავალ თამაშებში ჩვენ უკვე აღარ ვიქნებოდით არანაირი გაერთიანებული, ვიქნებოდით უკვე დამოუკიდებელი გუნდით წავდგებოდით ოლიმპიურ თამაშებში. იგივე მსოფლიო და საერთაშორისო ეს ოლიმპიური მოძრაობა, როგორ შეხვდა თქვენს ამ გადაწყვეტილებას და იქ თუ მოდიოდნენ და გილოცავდნენ, რომ თქვენ უკრაინა და მოლდოვეთი იყავით პირველი, თქვათ ასე? სხვათაშორის ამაში ნაკლებად იყვნენ გაცნობიერებულები, აი სხვა მოკავშირე რესპუბლიკებია რა. თითქოს ისეთი შთაბეჭდილება რჩებოდა, რომ რა იყო, რა გეჩქარებოდათ, რა თავს აკლავთ ასეთ რამეებს, ყველაფერი ხო თავისთავად მოვიდა რა. და მართლაც ყველა მიიღო ისე უწოლებდას და ყოველგვარი შიშის გარეშე. და ჩვენ საქართველო ვართ ყველაზე ხანდაზმული ოლიმპიური კომიტეტი პოსტსაბჭოთა სივრცეში ახლა.
იმიტომ რომ მე ავთულ ბალტიისპირას, იმიტომ ბალტიისპირეთ ის რესპუბლიკა აღადგინა საქართველოს მათ კონდათ და 1940 წელს საბჭოთა კავშირის ანექსიის შემდეგ რა თქმა უნდა ეს უფლება წააფო მათ და უბრალოდ წაერთო ეს უფლება მათ და გამოდიოდნენ. თუმცა კარგა ხანს იცით რომ ომის შემდეგ საბჭოთა სპორტსმენებს, საბჭოთა სპორტულ დელეგაციას ოლიმპიურ თამაშებზე არ უშვებდნენ. ეს მხოლოდ ომის შემდეგ, როცა ღირებულებები გადაფასდა, ომის შემდეგ მოხდა, რომ 1952 წელს საბჭოთა სპორტული დელეგაცია პირველად გამოვიდა ოლიმპიურ თამაშებში და მათ შორის ჩვენი ქართველი სპორტსმენებით. სპორტსმენებს და აქვე გაბახსენდა ერთი ამბავი ის, რომ 1950 ჯერ კიდევ 1958 წელს მოახსენეს სტალინს და უთხრეს, რომ ჩვენ მოწვევას ვიღებთ ლონდონის ოლიმპიურ თამაშებში. 58 წელს ლონდონში ჩატარდა და 2012 წელს ლონდონში ჩატარდა და მანამდე კიდევ 1908 წელს ლონდონში ჩატარდა და ერთადერთი ქალაქია, რომელმაც სამჯერ უმასპინძლა ოლიმპიურ თამაშებში. ხო და აი ესეთი სიტუაცია იყო და ნუ ამ სიტუაციას ჩვენ გარკვეულწილად მოერგეთ და მოერგო საბჭოთა კავშირიც და სტალინმა მაშინ უთხრა თავის ქვეშემდომებს, ვინც ეს მოახსენა, რომ 48 წელს გვიწვევენ ოლიმპიურ თამაშებში, სტალინმა უთხრა, რომ ნუ ჩქაროთ, ჩვენ ვართ ომში გამარჯვებული ქვეყანა და ჩვენ სპორტულ სარბიელებს უნდა დავამტკიცოთ ჩვენი სიძლიერე, ამიტომ მოემზადეთ და მონაწილეობა მივიღოთ 48 წლის ოლიმპიადაში. ასე რომ 48 წლის ოლიმპიადაში, შემდეგ ოლიმპიადაში, ასე რომ მიგვეღო მონაწილეობა 48 წელს ქართულ სპორტსმენებს, ჩვენ უფრო მეტი ოლიმპიური ჩემპიონი ვიყოლებოდათ. თუმცა იგივე ამ დამოუკიდებლობის მიღების შემდეგ საკმაოდ მნიშვნელოვანი შეჯიბრი იყო მანილა საჭადრაკო ოლიმპიადა ბატონთენგის, სადაც ვთქვათ ჩვენი გუნდი პირველად გამოვიდა, ვთქვათ ესეთი დამოუკიდებელი ნაკრების სტატუსით პირველად ჩამოვიდა საქართველოში ვერამენჩიკის თასი და ესეც რაღაც ერთგვარი ტრიუმფი იყო და ძალიან დიდი ბრძოლის შედეგიც. კი, გამოვიდა სხვათაშორის გამოვიდა ჯუბერ პატიაშვილის წიგნი 23 წლის შემდეგ, სადაც ამ ფაქტსაც აღწერს და ამბობს, რომ ეს ამისთვის დიდი ბრძოლა გადაიტანეს, რომ ის დამოუკიდებელი საქართველოს სახელით არ გამოსულა, ეს საბჭოთა კავშირის სახელით გამოვიდა მხოლოდ საქართველოს. იმიტომ მიაღწიეს იმას, რომ მაშინ ასე დაისვა თურმე საკითხი, მაშინ დაასახელეთ ვინ არის ამაზე უფრო ძლიერი. რუსი სპეციალისტები შეიძლება და თქვენ რომ მართლა არ არის, თუ არ არიან, მაშინ გაუშვით ეს ქართველები, რა მოხდა და გაუშვით და დაუშვით, ასეთი პრეცედენტი იყო, ასეთი სიტუაცია. და რა თქმა უნდა, ბარსელონის ოლიმპიადის შემდეგ ახლა ბევრი ამბობს, რომ ჩვენ პირველად გამოვედით 96 წელს ატლანტაში ოლიმპიურ თამაშებში როგორც დამოუკიდებელი ქვეყანა. 86 წელს არ გამოსულართ. მანამდე იყო სამთრის ოლიმპიადა. თუ ლაპარაკია იმაზე, რომ ოლიმპიური ათლა საიდან იწყება და მოუკიდებელი საქართველოს, მაშინ უნდა თქვა ლილეჰამერის სამთრის ოლიმპიადა. რომელიც 94 წელს ჩატარდა. და მე მოხდა წილად ბედნიერება, რომ მე ყოფილიყავი დელეგაციის ხელმძღვანელი, როგორც ვთქვია, მისიის ხელმძღვანელი ამ შემთხვევაში და ჩვენ იქ, ნუ რა თქმა უნდა, ახლა არ გქონდა ჩვენ იმის ილუზია, რომ რაიმე მაღალ შედეგს მივაღწევდით, არც არასოდეს მიგვიღწევია ჩვენ კვასმეგამდე, მაგრამ აქ იყვნენ ისეთი სპორტსმენები, განსაკუთრებით მუციგავეები, ტრამპლინო მხდომელი კახა წაკაძე და ეს ჩვენი სპორტსმენები, რომლებიც კარგად იყვნენ მომზადებული სხვათაშორის და ურიგოდ არ გამოსულან. ურიგოდ არ გამოსულან. ზოგჯერ აი ფინალურ დაშვებებში მაგალითად მოციგავეები გამოვიდნენ და ურიგოდ არ გამოსულან. ნუ რასაც ხვია, ხო, ურიგოდ არ გამოსულან, საპრიზო ადგილი ვერ დაიკავეს, მაგრამ მაინც ადვილთა შედარებით მაინც ურიგო ნამდვილად არ იყო. ბატონ თენგის, იგივე ატლანტის ოლიმპიური თამაშები და ის მედლები, დღეს შეიძლება ითქვას, რომ ძალიან დიდი შრომის შედეგი იყო და ბევრ შემთხვევაში შეიძლება ოქროსაც და ვერცხლსაც გატოლებოდა.
რა იყო ისეთ როცა იესოსული პარტელიანის ის წარმატება შეიძლება ითქვას რომ დღევანდელი გადასახედიდან ტრიუმფიც კი იყო თუ გავითვალისწინეთ იმ პირობებს იმ შესაძლებლობებს და ლუკა კურდანიძის ხო რაც ჩვენ მაშინ გვახასიათებდა რა ჩვენი ცხოვრების თანამდები იყო ყოველივე ამის გათვალისწინებით რა თქმა უნდა ის ბრინჯაოს მედლებზე რომელიც ჩვენმა სპორტსმენებმა მოიპოვეს ატლანტაში ეს რა თქმა უნდა გარკვეული წარმატება ნამდვილად იყო ასევე იყო შემდეგ სიდნეიშიც და გავცოთ რომ ბრინჯაოს ხანა გავხარტოს სპორტს ხო და შემდეგ ვთქვით რომ 2020 წელს უკვე მოვიდა ოქრო და რა თქმა უნდა აწი და აწი ქართული სპორტი უფრო გასწორდება წელში ეს მემკვიდრეობითობა აღდგება მაგრამ კიდევ ხას უსვამ რომ უნდა შეიქმნას საქართველოში სპორტის განვითარების წყობრის სისტემა რაც უნდა უზრუნველყოს სახელმწიფო с программам спортის განვითარების სახელმწიფო პროგრამა უნდა შემუშავდეს და კონცეფცია უნდა შემუშავდეს ეს უნდა იყოს კაცრად დაცული რომ ყველა დონეზე უნდა იყოს სპორტი პრივილეგირებული რა თქმა უნდა პირველყოვრისა სასალებლებში ადრე იყო შრომით კოლექტივებში მაგრამ სადღაა ახლა შრომით კოლექტივები ეს უკვე ეს უკვე წარმოუდგენელია მაგრამ ჩვენ აი მე როცა მართვაში მუშაობდი ჟურნალში მაშინ ჩვენ მქონდა ასეთი დევიზი რომ ოლიმპიური მედალი მოსავლის ჩანთაში დევს ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ რამხელა შინაარსის შემცველია იმიტომ რომ აი იქ ეყრება საფუძველი ყველაფერს სკოლის მერქიდან ეყრება საფუძველი და ეს მაშინ მართლაც ეს დევიზი მართლა ამართლებდა და თქვენ იცით გახსოვთ იყო კომპლექსი მუშათა კომპლექსი მზაჩრომისა და თავდაცვისათვის და იყო ასეთი ლოზუნგი სტადიონზედაც იყო მუშათა კომპლექსიდან ოლიმპიურ მედლამდე ეს არ იყო ისე ზერელად ნათქვამი რა ეს ამაში დიდი შინაარსი იდო დიდი შინაარსი იდო და ჩვენი უბედურება ის არის რომ ყველაფერი გავრიყეთ ცხოვრებიდან ისიც კი რაც გასარეკი არ იყო რა იდეოლოგია და რა ეს არის ახლა თქვა რა პოლიტიკა ბავშთა იმაში გაგები თუ ამბობ რომ თქვა კომუნისტური გაგები თქვა რა არის კომუნისტური იმაში რომ ბავშვის ფიზიკურ აზრს ყურადღება მიაქციო ეს გინ კომუნისტური იყოს და რაც გინდა დაარქვი ბავშვ რა თქმა უნდა მიხედოთ თავიდანვე და უნდა იზრუნოს ის ჰარმონიულ აღზრდაზე შეუძლებელია თარხრივად აღზრდა გოგებაშვილი ამბობდა ფიზიკურად და სულიერად ცალცალკე განვითარებული ადამიანიო თარხრივად განვითარებული ადამიანიო უღელში შემულ ცალხარს გავსო რომელიც ვერ გასწოს უღელს ბატონ თენგის მობილური გვირეკავს მსმენელი მოდით მას მოუსმინოთ გისმენთ გამარჯობა მოგესალმებით ბატონო გამარჯობათ გისმენთ მოგესალმებით გამარჯობა ელენე მოგესალმებით ბატონო თენგის ძირადების ხმით დიახ აბსოლუტურად გეთანხმებით თქვენ ყველაფერში რაცაც ახლა გვიამბობთ და მე გეტყვით ერთ რამეს ჩემი სკოლის სახლიდან სკოლამდე 6 კილომეტრი იყო დიახ და მივდიოდი დილით 6 კილომეტრი და დილის გამამხნეველი შევაკეთებდით კიდე სკოლაში იქ ფიზიკური დატვირთვა ზამთრის ზაფხულის სხვა იყო რაღაცა განსაკუთრებული მიდგომა იყო სპორტისადმი ყველაფერში კი არ იყვენეს კომუნისტები ცუდი ხალხი რაც კარგი იყო ის გადმოგვეღო გადმოგვენებდა ამას არ მომბო მართალი ხარ ხო ერთმანეთ რო უარყავით ყველაფერი ეხლა ფეხბურთის სული გველეოდა ახალგაზრდებს ხმერთები გვეგონენ ჩვენი ფეხბურთელები დინამოს მესხი მეტრეველი და ეს თაობა და ხოვერი და ეს ყველაფერი და დღევანდელი გადასახედიდან უყურებ ამას ყველაფერს მინერებულია აბსოლუტურად ახალგაზრდობას აღარ აქვს ინტერესი და ამაში ერთი უბედურება თუ ისევ მასობრივი არ გახდა სპორტის საქართველოში ვერც ფეხბურთი წამოიწევს და ვერ დანარჩენი სპორტის სახეობა მიუხედავად იმისა რომ ეს სახელმწიფო შეშუდება და ზოგს საერთოდ არ ეკრება ის ოლიმპიური თუ მსოფლიო ჩემპიონობის ოქროს მედლები რომელიც საქართველოს გააჩნია დიდი მადლობა კარგად გძლდება დიდი მადლობა დიდი მადლობა მსოფლიოს ქვეყნების ნახევარზე მეც საერთოდ არ
ოქროს медаლი მოპოვებული და კიდე ძალიან ბევრ საერთოდ медаლი მოპოვებული. ეს ჩვენთვის რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდი მიღწევა და საამაყოა, ამიტომ არის ჩვენი ხალხი უფრო მეც რომ მithოვს ქართული სპორტიდან, ქართული სპორტსმენებიდან. ეს რა თქმა უნდა არ არის გასაკვირი, მაგრამ ამას ყველაფერს ჭირდება ხარდაჭერა და ხელის შეწყობა. ეხლა აი უბრალო მაგალითი ავიღოთ. გაჭირებული ოჯახის შვილი ვერ მიდის სპორტის სექციაში სამეცნიერო, 1000 პრობლემა, უბრალოდ ყველაფერს თავი გავარებოთ. შეიძლება ქსის ფული არ აქვს, იქ ბევრგან გადასახადია, იქ ამას სპორტული ტანსაცმელი უნდა, ფეხსაცმელი უნდა. ეს ყველაფერი და ამ დროს იკარგება ტალანტები, იკარგება ტალანტები. აი თბილისში ნახალოვკა ყველა მიწეს, რამდენი აი ფეხბურთელი ლაპარაკობდა, ეს ახლა ვიც დაგვირეკა, რამდენი ცნობილი ფეხბურთელი გაიზარდა ნახალოვკაში და ყველა თამაში დაიწყო ქუჩაში. ქუჩაში დაიწყო თამაში. ეხლა ამას ატომა, ეხლა ქუჩაშიც ვერ თამაშობენ, უკვე მანქანებით ისია გადაჭედილი. ეზუებში ახლა ბევრგან გააკეთეს ის ხელოვნური საფარიანი მოედნები. ანუ ეზუებშიც მანქანებია, ეზუებში ვერ თამაშობენ, მაგრამ ხელოვნურ საფარიან მოედნები ბევრგან აიყარა ეს საფარი, მაგრამ სადაც არის უკვე თბილისში არაერთი შემთხვევა იყო, როცა ახლა ბავშვი აღარ ჩამოეგედა, ძელს გადაბრუნდა, ძელი მოხვდა ბავშვს დაეცა თავზე და რამდენიმე ბავშვი დაიღუპა თბილისში ამის გამო, რამდენიმე დასახიჭდა. ხო, იყო შემთხვევები სხვა ქალაქებშიც და ესე იგი ეს არის უყურადღებობის ბრალი. ადრე სპორტული მოედანი არ იყო ის უყურადღების გარე, იყო პედაგოგ ორგანიზატორები იყვნენ. უბნების პედაგოგ ორგანიზატორები, რომლებიც ყველაფერს ამას არეგულირებდნენ. ის პედაგოგ ორგანიზატორი, ეს კი, ეს ფეხბურთის ძელი, ეს კარი კი არის გადასატანი, ვთქვა, ერთი ადგილიდან უნდა სადაც გინდა, მაგრამ უნდა მოიფიქრონ ისეთი რაღაც, რომ იქ სადღაც გადაიტან, ისე უნდა დამაგრდეს, რომ ბავშვის ჩამოკიდებაზე განაბავშვი რა არის წონით, ისეთ რომ ბავშვის ჩამოკიდებაზე არ გადაბრუნდეს, ეს და ბავშვს არ დაეცეს. ბატონ თენგიზ, ფეხბურთი ახსენა ჩვენ მომსმენელმა და იგივე დამოუკიდებელი ფეხბურთის პირველი ნაბიჯებიც თქვენს თვალწინ ვითარდებოდა. მოდით კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ეს დეტალები. ჩვენ როცა ოლიმპიური კომიტეტი ჩამოაყალიბეთ, მაშინ ჩემი მეგობარი, ჩემი თანაკურსელი, რომელიც მაშინ ფეხბურთის ფედერაციის გენერალური დივანი იყო, დავით კვინიკაძე ჩემთან მოვიდა და მითხრა, რომ მოდი თქვენი გამოცდილება, ეს უკვე იმ პერიოდში ხდებოდა უკვე, მოდი თქვენი გამოცდილება ჩვენ გვინდა გავიზიაროთ და დაგვეხმარეთ ამაში და მართლა პირველად ისევ ჩვენი თავოსნობით შევიკრიბეთ დინამოს სტადიონის ოსტატა კლუბი იყო იქ, შევიკრიბეთ და დავთქვით, რომ აი ვიწყებთ, აი ამ მომენტიდან ვიწყებთ საქართველოს ფეხბურთის დამოუკიდებლობისათვის ბრძოლას. ახო, ეხლა იქ იყო ლაპარაკი ისეთ საკითხებზე, რომელიც არ შეიძლებოდა ასე უეცრად გადაწყვეტილიყო, ამას სჭირდებოდა გაანალიზება ამას ყველაფერს და მით უმეტეს ოლიმპიური კომიტეტის წესების არ იყოს, ქარტის არ იყოს, ჩვენ ოლიმპიური ქარტი არ ჰქონდა. ბალტიისპირეთში გავაგზავნეს კაცი და იქიდან ჩამოვიტანეთ. იმიტომ რომ მოსკოვი არ ეძლეოდა, საერთაშორისო ოლიმპიურ კომიტეტს რომ მიწერეთ, გითხრეს რომ თქვენ ყავს ოლიმპიური კომიტეტი ერთიანი ქვეყნის და იმას მიმართეთო. და როგორი იყო? ხო და იქ იყო, ესე იგი ბევრი ფიფას წესების კი დაწვრილებით ბევრი რამ არ ვიცოდით და გადაწყდა რომ რაღაც საკითხები ფიფასთვის მიგვეწერა. ხო, მიეწერა ფედერაციას და მე ვუთხრობ რომ ფედერაცია მიწეროს უხერხულია მიიღებთ იგივე პასუხს რაც ჩვენ მივიღეთ, მიმართეთ საბჭოთა კავშირის ფეხბურთის ფედერაციას. ამიტომ ჩვენ გავაკეთეთ ასე რომ რედაქციის სახელით გავუგზავნეთ, ესე იგი ჟურნალისტური შეკითხვა მივეცი და ამან საკითხი და ამან გაამართლა სხვათა შორის და ეს იყო ერთგვარი ეშმაკობა, ხო ბატონ თენგიზ? ამან გაამართლა, ახლა ჩვენ უარი ვერ გითხრეს, ხო და ახლა რა იყო ეს ბომბივით გასკდა მთელ სოფლიოში ეს ნაბიჯი, რომელიც საქართველოში გადაიგა ფეხბურთის დამოუკიდებლობის მისაღწევად და რატომ? ესე იგი, მაინც ფეხბურთი ხო იცით, ფეხბურთია მსოფლიოა დაინტერესებული და ჩვენ მაშინ უკვე სარწმუნოწყაროებიდან ვიცოდით, რომ მთელ მსოფლიოს მედიაში ბევრგან ატყდა აურზაური იმის გამო, რომ ხედავთ ქართველები რას ბედავენ და რას აკეთებენ, როგორი მამაცები არიან ქართველები, როცა
ლატვიის კომუნისტური პარტიის გამოყოფას, მაშინ ასე იყო გამოყოფილი, იყო რამდენიმე თვის საბჭოთა კავშირის კომპარტიიდან არ გამოუწვევია ისეთი რეზონანსი, რომელიც გამოიწვია ფეხბურთის გამოყოფამ საბჭოთა კავშირის ფეხბურთის შემადგენლობიდან. აი ესეთი რეზონანსი იყო. Да, ჩვენ, ну, რა თქმა უნდა, ხარში ვედექით ფეხბურთის ფედერაციას და უკვე იცით, რომ ახლა ჩვენ უკვე 25 წლის იუბილე ვიზეიბეთ დამოუკიდებელი ქართული ფეხბურთის. ბატონ თენგის მსვენელი გველოდება და შემდეგ განვაგზავნოთ ქისმენტ გამარჯობა. გამარჯობათ. მოგესალმებით. გამარჯობას. ბატონო თენგის, თქვენ დიდი მოღვაწე ვრძანდებით. ყველაფერი კარგად გაიხსენეთ, კულტურს ფელას აღიარეთ და აი ინტერნეტ კენეულ ეს ყველაფერი რო მე იძულებული ვარ რომ ერთი პატარა შესწორება შევიტანო ჩვენ თემაში რომელიც ასე ჟღერდა თავიდან როგორც ელენემ თქვა ქართული სპორტი დამოუკიდებლობიდან დღემდე არა დიახ აი ასეთ შესწორება უნდა შევიტანო სამწუხარო ჩაშლილი ქართული სპორტი დამოუკიდებლობიდან დღემდე გარკვეულწილად გეთანხმებით რა თქმა უნდა და ისევ განვაგრძოთ ბატონ თენგის აი ამ ფეხბურთზე საუბარი, იმიტომ რომ ფეხბურთი მაინც ეს ის სახეობა იყო, რომელმაც რადიკალურად შეცვალა აზროვნებაც და მოკიდებულებაც. სტიმული მიცემს სხვა ფედერაციებს. კი. იყო ეს მომენტი სტიმულის მიცემის, ხო? რა თქმა უნდა. და რაგბის ფედერაციამ სხვათა შორის. ძალიან ივაშკაცა, გვერდში დაგვიდგა თავიდან რაგბის ფედერაცია. კლავსმენელი ბატონ თენგის ქისმენტ გამარჯობა. მოგესალმებით, ქალბატონ ელენე. მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონო თენგის. გამარჯობა. ბატონო თენგის, დღეს 9 აპრილია და სწორედ ქალბატონ ელენემ შემთხვევით არ მოგიწვია და რა თქმა უნდა, ქართულ სპორტზე რომელიც მნიშვნელოვანი ბერკეტია პოლიტიკაში, სოციო პოლიტიკაშიც. ესე არის. და რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ ვიქნებოდით გამონაკლისი. იყო რა თქმა უნდა სპორტი პოლიტიკის ბერკეტიც, მაგრამ საქმე იმაში არის, რომ აი ერისბარ ჯავერიძეს ერთხელ 29 აპრილის ტრაგედია მოხდა. მას კითხეს რომ როგორ იქნება მომავალში საქმეობა. ვიდიცით რამდე 9 აპრილს მოგვიწყობენ ჩვენ. ქართულ სპორტს რა თქვენ გონია დღემდე არ ებძვია და არ ებძოდა 90-იან წლებში. შეიძლება პირდაპირ იგზით, შეიძლება არაპირდაპირ იგზით. არ შეიძლება ქართულმა სპორტსმენებმა ქართულმა სპორტმა მე ვიტყოდი რომ სასწაულებს მიაღწია. და არ შეიძლება ასეთი პესიმისტური იმის რომ ქალბატონი ელენე სისტემატურად აშოქებდა ძალოსნობა ფაქტიურად ძლევოსნობა ფაქტიურად ჩაპტარი იყო და წელში გაიმართა. ხელბურთი ჩაპტარი იყო წელში გაიმართა. წყალბურთი ჩაპტარი იყო წელში გაიმართა. შენ ჩამუხთა ნაკრება ფეხბურთელებმა წარმატებებს მიაღწიეს ინდივიდუალური წარმატებები. ჩვენ ქალაქს ნებას აძლევენ რომ ისეთი თუნდაც ახლა ძალოსნობის ევროპის ჩემპიონატი სუპერთასის გათამაშება ეს ყველაფერი ნაბიჯ-ნაბიჯ იყო და არ შეიძლება ჩვენ არ შევილაპარაკოთ რომ თითქოს დამოუკიდებელი ქართული სპორტი არ შედგა შედგა ქართული დამოუკიდებელი სპორტი და მომავალში კიდევ უკეთესად ეს კითხვა დაისმებოდა ჩემო ბატონო და ოპტიმიზმი შემოვინახეთ ბოლოსთვის. კი ბატონო, დიდი მადლობა ჩვენს მსმენელს, დიდი მადლობა. დიახ, რა შეიძლება ითქვეს ბატონ თენგის აპასუხოთა. თუნდაც ის რომ აი ეს სახეობები რაც ჩვენ მომსმენელმა ჩამოთვალა, აი ამ ყოლაფრის გამოცოცხლების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი შეიძლება ითქვას არის თბილისი 2015 შეჯიბრი, რომელმაც აი ამ ჭაბუკებს და მოზარდებს მისცა სტიმული რომ საკუთარ ქვეყანაში დაიწყონ და დაამტკიცონ. ო, რა თქმა უნდა, ამ მოკლე პერიოდში ახლა ბოლო ორ წელიწადში და მომავალ წელსაც ესე იგი იმდენი მნიშვნელოვანი ღონისძიებები ტარდება, რომელზედაც ალბათ ქვეყნები ოცნებობენ, ძალიან დიდ ენერგიას ხარჯავენ და ძალისხმევას ეწევიან, რომ დაიმსახურონ ასეთი ღონისძიებები. ჩვენ უკვე ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებების მასპინძლები ვიქნებით, თუნდაც წლეულს აგერ ოლიმპიური ფესტივალი. ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება აგერ ზალოსანთა ჩემპიონატი
იქ სუპერთასი, აი ეს შეჯიბრებები, ეს შეჯიბრებები. რა თქმა უნდა, ქართულ სპორტს ასეკეთო წაადგება. ამის დაუნახავობა როგორ შეიძლება? ამის ძალიან დიდ მადლობას იმსახურებს ყველა, პირველ ყოვლისა, სპორტის ხელმძღვანელები და დიდ მადლობას იმსახურებენ ფედერაციის თავკაცები. რომ არა მათი ძალისხმევა, რომ არა მათი ძალისხმევა ისახეობები, რომელიც ბატონმა ჩამოთვალა რა, დღეს ასე დაწინაურებული ვერ იქნებოდა და მეერთრამეს მინდა ხაზი გაუსვა. კარგად დააკვირდეთ. დაწინაურდა მეტწილად ის ფედერაციები, სადაც კარგი მენეჯერები ამავე დროს არიან სპორტის კარგი მცოდნეები, ან ყოფილი სპორტსმენები, აი ის ფედერაციები ძირითადად ის რომ ასე გარედან მოსული ადამიანისთვის ცოტა ძნელია, შეიძლება ერთ შეხედვით ეს ადვილისფეროდ მოჩანდეს, მაგრამ სიღრმეში არა, ეს ძალიან ძნელია, რომ ასე ნიუანსებს გაართვა, თავი ყველაფერს თავი გავანებოთ, ავტორიტეტია საჭირო საერთაშორისო ფედერაციებში და ახლა სად შემთხვევით მოსული კაცის ავტორიტეტი ეტი ფედერაციაში და სად ცნობილი სპორტსმენის და კარგი მენეჯერის ავტორიტეტი საერთაშორისო ფედერაციაში და ეს რაც არის აი მაგალითად აი გიორგი ასანიძის ავტორიტეტმა, კახი კახიაშვილის ავტორიტეტმა განაპირობა ის რომ ჩვენ ასეთი დიდი შეჯიბრება ჩვენთან ჩატარდება თბილისში ჩატარდება ძალოსნობაში. ბატონ თენგის ისო ფეხბურთზე ბრძანთ აი ეროვნული ჩემპიონატის თქვა პირველი ეროვნული ჩემპიონატი და ის აჟიოტაჟი რამდენად ელოდით რომ აი ამ ყველაფერს ქნებოდა ესეთი ფასიც დამოკიდებულებაც და ამ ყველაფრისადმე ამგვარი ინტერესი იქნებოდა. ჩვენ ყველა ველოდით რომ ეროვნული ჩემპიონატი ეს იქნებოდა საერთო სახალხო ზეიმის ქართველი ერისათვის და ასეც იყო. გაიხსენათ ახლა მის გაიხსენოთ 90 წლის 1990 წლის 30 მარტს ამაში დამეთანხმა რომ ერი და ბერის სტადიონზე იყო შეკრებილი და ეს იყო მართლაც უდიდესი დღესასწაული ეროვნული დღესასწაული. შემიძლია ვთქვათ რომ ეს იყო საქართველოს ჯერ ოფიციალურად არ ქონდა დამოუკიდებლობა მიღებული, მაგრამ ეს უკვე იყო საქართველოს დამოუკიდებელი საქართველოს დღესასწაული და ეს გააკეთა სპორტმა, კონკრეტულად ფეხბურთმა. ეს გააკეთა და რა თქმა უნდა ხაზგასასმელია, რომ ამ ფაქტმა დიდი ოპტიმიზმი ჩაუსახა საერთოდ ქართველ ერს. ათენის ოლიმპიური თამაშები გაიხსენეთ ბატონ თენგის, მაშინ როდესაც ზურაბ ზვიადაური გახდა პირველი ოლიმპიური ჩემპიონი. ეს ახლა ხომ წარმოგიდგენია თუ ის სიხარული, რაც ჩვენ იქ დაგვეუფლა. ეს იყო მართლა ენითა უწერელი სიხარული და ყველა გავუგნებული იყო და ძალიან ბევრი ტიროდა. ალბათ ჩვენები ტიროდნენ და მათ შორის იყვნენ არაბათო საქართველოსდან ჩასული ჩვენ ჟურნალისტები და სპეციალისტები, არაბები იყვნენ სხვადასხვა ქვეყანაში და განსაკუთრებით საბერძნეთში მაცხოვრებელი ქართველები, რომლებიც მე საკუთარი თვალით ხედავდი როგორ სიამაყეს განიცდიდნენ. რა თქმა უნდა დიდი სიამაყე იყო, რა თქმა უნდა ეს იყო დიდი გამარჯვება, მითუმეტეს პირველი მაინც პირველია ყველაფერში. პირველი ოლიმპიური ჩემპიონი დამოუკიდებელი საქართველოსი აი დაიბადა ათენში ოლიმპიურ თამაშებში. ისე საკმაოდ სიმბოლურია იგივე პირველი მედალოსანი სოსოლი პარტელიანია, პირველი ჩემპიონი ზურაბ ზვიადაური, ანუ ძიუდო ყოველთვის იყო თქვა. ატლანტაში ხო სოსოლი პარტელიანი. სოსოლი პარტელიანი. ანუ ძიუდო ყოველთვის იყო რაღაც ისეთ სახეობად, რომელიც ყოველთვის გამარჯვებული იყო. ხო და ამ დროს ძიუდო არის სხვა სახეობა, მაგრამ არის ჩვენთვის, ჩვენი ხასიათისთვის ძალიან მორგებული და ამავე დროს არის ჩვენი ქართული ჭიდაობისთვის. ახლა შემთხვევით არისო რომ იაპონელები ჩამოდიოდნენ და ქართული ჭიდაობას ვიდეოზე იღებდნენ, ეცნებოდნენ და ბიზინამაზიაშვილი იქაც კი მიიწვიეს ინსტრუქტორად, რომ აი ქართული ილეთები გაეცნოთ. ძიუდო ძალიან გაამდიდრა ქართულმა ილეთებმა. და ის ორი გდება, რომელიც ერთი კისრული და ერთი მოგვერდი, ქართული ილეთით მოიგო ზვიადაურმა. დააკეთა ესეთი ის. იგივე გიორგი ასანძის ის ოქროს მედალი ბატონ თენგის, ბევრს ალბათ წარმოუდგენლათაც კი მიაჩნდა, რომ შეძლებდა ამ ყველაფერს. გიორგი ასანძის ოქროს მედალი, ახლა სიმართლე გითხრათ რა, ვის არ უნდა ჩვენს გვინდოდა რა თქმა უნდა, რომელ ქართველს არ უნდა, მაგრამ ძალიან დიდი შეიძლება, როცა იქ ბერძენი გამოდის თავის ქვეყნის მაყურებლის წინაშე დიმასი ბღავსყედულობაში და რომელსაც ძალიან უნდა რომ კიდევ ერთი ოქროს მედალი მოიპოვოს და იქ ისეთ
სიტუაცია იყო ისეთი, სიტუაცია იყო ისეთი, რომ აი მორალურად გამოიმაზრა გიორგი ასანიძემ და ფიზიკურათაც მან აი ფიზიკური ცოტა ისიც კი გადალახა მან, რომ აი ცლატკივილს ვერ ვიტყვი, მაგრამ იცით მას ხელი არ ქონდა ჯერ კიდევ მოშუშებული საბოლოოდ, ხო, მაგრამ მაინც აი მიაღწია მას, ეტყობა თვითონ ჯეროდა მას, არ ერთხელ აქვს ნათქვამი, რომ მას თვითონ ჯეროდა, თვითონ იყო დარწმუნებული, რომ რაც არ უნდა მოხდეს, უნდა გამხდარიყო ოლიმპიური ჩემპიონი. ფიზიკურენა ბევრს ნიშნავს. დიახ, ეროვნული სახეობები ბატონ თენგიზ, აი ამ პერიოდის განმავლობაში განვითარდნენ თუ მაინც რაღაცა არის პრობლემური დღეს? ეხლა რა არის იცით? იმიტომ რომ იგივე გაზეთილებულობა მართვე ყოველთვის იყო იმ დროიდან მოყოლებული ეროვნული სახეობის პოპულარიზაციის მომხრე. კი ბატონო, პირდაპირ გეტყვით. საბჭოთა პერიოდში, ისევე როგორც ეროვნული კულტურა, ხელოვნება, მეცნიერება, სპორტი, ეროვნული სახეობები, არა? ძალიან განვითარდა. იმიტომ იყო ამის ხელშემწყობი პირობები. ეს იყო ფაქტობრივად ამეთ ხაზი ესმოდა, რომ აი თქვენ კულტურული დამოუკიდებლობა გაქვთ. აი და აი დაახლოებით ეს იყო. ჩვენ აი 50-იანი წლების დასაწყისში, მეორე მსოფლიო ომის შემდეგ განსაკუთრებით, რა დაიწყო საქართველოს ეროვნული სახეობების აღორძინება, ცხენოსნობის ეროვნული სახეობების აღორძინება, რომელიც ისტორიულია ჩვენთვის. ჯერ კიდევ გაიხსენეთ რომში, როდესაც იყვნენ ქართველი მხედრები ჩასული. ხო და აი ეს იყო, რა თქმა უნდა, აღორძინდა ლელობურთი, აღორძინდა ქართული ჭიდაობა, რომელიც თითქმის ყველა სოფლებში საჭიროებები, ნუ ყველა სოფელში თუ არა მეწილად, სადაც ტრადიცია იყო, ტრადიცია აღდგა ქართული ჭიდაობის. და ამავე დროს არა მარტო ქართული ხალხური სპორტის სახეობები, არამედ ეროვნული თამაშებიც. ეროვნული თამაშები. აი არის სახეობები, არის თამაშები, რომლებიც თავის დროზე ჩვენ აი მაშინ მართვის დროს განათლების სამინისტროს მიმართეთ თხოვნით და ჩვენ შევიტანეთ და ეს კანონში და წერია სპორტის კანონში, რომ არ შეიძლება რაიონში, თქვა დასავლეთ საქართველოს იქნება, სვანეთი იქნება თუ კახეთი იქნება, თავს მოახვიო იგივე პროგრამა, რა პროგრამითაც ფიზიკური აღზრდის გაკვეთილები ტარდება ციმბირში, თქვა, ხო? ან ნებისმიერ სხვაგან. ჩვენ მივახციეთ იმას, რომ საქართველოში ფიზიკური აღზრდის გაკვეთილების ჩატარება იყოს თავისუფალი, იმის გათვალისწინებით. ანუ რეგიონს მორგებული, ხო? იმის გათვალისწინებით, თუ რეგიონს კონკრეტულ სკოლას რისი შესაძლებლობები აქვს. ეხლა გაზრდ შე რეუნები, რომ აი ფეხბურთში უნდა ჩაატარო, თქვა, 10 გაკვეთი. არა, აქ იმას ფეხბურთში სათამაშო გაკვეთილი. მიეც შეცვალოს ფრენბურთი, თქვა, ან რაღაცით, ხო? და ამავე დროს იყო, ჩვენ ესე იგი მივახციეთ იმას, რომ დიდი შესვენებაზე სკოლებში დიდი შესვენება შემოიღეს და დიდი შესვენებაზე ხალხური თამაშები. ხალხური თამაშები. აი უბრალოდ რო ვთქვათ, ახლა დაჭირობანა და ეს გძელივირი რო ქვია, თქვა, თამაშებს და ესეთ რაღაცები, ასეთ თამაშები, რომელიც განსაკუთრებით იმ რაიონში რაც იყო კულტივირებული და რაც იყო ტრადიციული. აი ამან ხელი შეუწყო კიდევ და გადაარჩინა ძველი თამაშები, რომელიც ხალხში იყო, თუ შეიძლება წავიდეს ძველი თავობა და აღარ დარჩეს მერე არაფერი. ხო, ეს ახალგაზრდებს ხო დარჩება სკოლაში რაც ითამაშა, ის მერე თავი მომალთაობას გადაცემს და ასე არ დაიკარგება. შეხოთურის შიშინიაშვილის წიგნი გამოვიდა თავის დროზე, უამრავი თელ საქართველოში სხვადასხვა კუთხეში იყო სხვადასხვა ხალხური თამაშები და არის აღწერილი ეს თამაშები. როდესაც თუ ინვეს დაჭირდება და თუ ალბათ დადგება ის დრო, როცა სკოლის სასკოლო ფიზიკური აღზრდის პროგრამაში ალბათ ეს თამაშები ისე დაიკავებს ადგილს. იმის არ იყოს რო თქვა აი მან დილის გამოხნეველი ვარჯიშისთვის და დავდი ეს დილის გამოხნევლი ვარჯიშის სავალდებულო იყო. ეს დილის ჩვენს რადიოში გადიოდა ეს დილის გამოხნევლი ვარჯიში. კი, რადიოში გადიოდა ყოველთვის. ეს დილის გამოხნევლი, ხო, სახში ვარჯიშობდა ხალხი. დილის გამოხნევლი ვარჯიში თუნდაც ჯანმრთელობისთვის არის საჭირო. იმისთვის არის საჭირო, რომ ტონუსში იყო მუდამ და რაღაცა ხასიათი იყო და ასე შემდეგ. ბატონ თენგიზ, ნელ-ნელა სრულდება ჩვენი გადაცემა და აი დღეს რა შეიძლება ითქვას დამოუკიდებელი ქართული სპორტი. რამდენად წარმატებულია და რამდენად ელოდით, თქვათ, მედლების ამ რაოდენობასაც, გამარჯვებებსაც და სად არის ყველაზე პრობლემური დღეს დამოუკიდებელი ქართული სპორტი?
მე მოლოდინი ყოველთვის მქონდა იმისა რომ უკეთ უნდა გამოსულიყავი და ოლიმპიურ კომიტეტს ჰქონდა ასეთი დევიზი რომ თქვათ იყო ასეთი რომ ატლანტაში რო გამოვდიოდი მე რა გასტად დევიზი რომ ხო უკეთ სიდნეიში ვიდრე ატლანტაში მე რა გასტად უკეთ ათენში ვიდრე სიდნეიში და ასე შემდეგ უკეთესობის განცდა და სურვილი ყოველთვის აქვს რა თქმა უნდა ხადია მაგრამ მაინც რეალობა ცოტა სხვანაირია. ცოტა ცხოვრების არამარტო ყაიდა შეიცვალა და არამედა წესით, არა ბევრი რაღაცები გადაფასდა. დღეს სპორტსმენებისთვის ის აღარ არის საკმარისი, რაც ადრე იყო, თუნდაც ეკონომიკური მხრივ. ახლა შეიძლება დღევანდელი წინათ სპორტსმენის ოჯახიდან იყო, მაგრამ იმ ოჯახს შეიძლება არ უჭირდა და არის აუცილებელი სპორტსმენის ლუგამპური შემიეტანა ოჯახში, ხო? ახლა სპორტსმენია ყველაფერი დამოკიდებული და ბევრი ხო და ამიტომ არის რომ ეს мотиваციაც არის სხვათაშორის ბევრი სპორტსმენისთვის რომ დადგეს დიდი სპორტსმენი მიაღწიოს მაღალ უსტატობას რომ შემდეგ თუნდაც თავის ოჯახს დაადგეს თავის ქვეყანას დაადგეს სრულდება ჩვენი გადაცემა ბატონ თენგიზ კიდევ ერთხელ მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად გაზეთ ველოს მთავარი რედაქტორი ბატონ თენგიზ გაჩეჩილაძე იყო დღეს სპორტული ток-შოუ ესტაფეტას სტუმარი მე უკვე 22 საათსა და 20 წუთამდე გემშვიდობებით და ამ დროს დღის სპორტის ახალ ამბებს წარმოგიდგენთ თქვენ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის და ამ საინტერესო საუბრისთვის ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში ყოველ საღამოს 8:00-ზე